ყოველთვის ფიქრობდი, რომ შემეკვრა საწარმო, რომელიც იქნებოდა კერძო ჩემი და მე კი დაქირავებული კი არ ვიქნებოდი, ალბათ დამსაქმებელი ვიქნებოდი და გავიტანდი საკუთარ პროდუქციას საზღვარ გარეთ, ძირითადად ევროპაში, რადგან ევროპაა ძირითადი მომხმარებელი ამ პროდუქციის. მომეცა საშუალება მიმიღო სახელმწიფოსგან გრანტი. ჩემი პროექტი იყო 430000 დოლარიანი, სადაც 172000 დოლარი იყო გრანტი. პირდაპირ და 215000 დოლარი იყო აგროსესხი. აგროსესხი გულისხმობა იმაში, რომ არის 13%-იანი და 12%-ის მიღწი სახელმწიფო, მე ვიყვი მხოლოდ 1%. როდესაც მე მარტო გამაჩნდა შპს და არ გამაჩნდა ქარხანა, არ გამაჩნდა ჩემი საკუთარი კაპიტალი, ექსპორტზე წელიწადში 200-220 ტონა ზაპროდუქცია შემეძლო გამეგზავნა. ამ საწარმოს შექმნის შემდეგ პირველ წელსვე უკვე 850 ტონა ზაპროდუქცია გავაგზავნა ექსპორტზე. არის ხალხი, რომელსაც დარგაულია ეს გზა და რაღაც მიუწვდომელი გონიათ ეს პროცესი. ეს არანაირი მიუწვდომელი პროცესი არ არის. პირიქით, მეტი მიმოსვლა იქნება, მეტი ურთიერთობები იქნება და მეტი პროდუქცია მარტო თხილზე არა საუბარი. მეტი ხალხი ჩაებმება ევროპასთან ურთიერთობაში და საქართველოსთან პროდუქციის გატანაში ევროპის მიმართულებით. კრედიტს ავალდა ხვა, ო კრედიტი ესავნა უნჩი ორანჟერი შიმიში. თემალე გურვანდან 1 კილ sonra bizde yaxşı rezultat oldu. Yüksək keyfiyyətli məhsullar əldə elədik və bu dəqiqə hal-hazırda Tiflis bazarında bizim mal bazara girən kimi artıq bazarda bilirlər ki, ikinci aranjı da bu kəndin bir balaca o tərəfində 3-4 km aralıda yerləşir. 2 hektar sahəsi var. Orada da həmin eyni məhsullar bu dəqiqə becərilir. Pomidor bitkisidir. Mallar əsasən biz indi Avropa bazarlarından bizlə maraqlanırlar. Oradan yoldaşlar bizə zəng edirlər tez-tez ki, bizim məhsul yetişən kimi onu Avropa bazarına biz göndərək. Hal-hazırda bizim aramızda söhbət gedir, müqavilə imzalanması gözlənir, belə bir şey var. Avropa bazarına da çıxsaq, yəqin ki, daha yaxşı olar. Maraq daha da çox olar ki, daha çox məhsul becərək və Avropa bazarına, Gürcüstan bazarında bizim məhsullar həmişə olsun. Ստեղծած է 2007 թվականից մինչև այսօր գործող կոոպերատիվը 2015 թվականի սկսած մենք մասնակցեցինք Եվրոսոյեզի կողմից Եվրամիության կողմից ստեղծված գրանտին, տրված գրանտին եւ այդ գրանտը մենք հաղթող դուրս եկանք, այսինքն մենք շահեցինք մեր գեղեցկուհի տրակտորը, Բելարուս տրակտորը եւ աշխատում ենք մենք մեր Բելարուսով հիմնականում հյուրանոցական գործեր են կատարում կարտոֆիլի ցանկատարածություններում, հացահատիկային ցանկատարածություններում, ցանքս մյուս հյուրանոցական գործերը։ Ինչ կվերաբերվի, ասենք, մեր Եվրասայուզի հետ մեր կապերը, դա Վրաստանը կապեր ունի հաստատել է, որպեսզի մեր տված արտադրանքը, մեր արտադրանքը գնա դեպի Եվրամիություն, Եվրամիության որոշ քաղաքներ, մեր բարձրորակ արտադրությունը, այսինքն կարտոֆիլը, թե ծորենը եւ թե գարին հասնի միջև Եվրամիության որոշ պետություններ։ Մենք այդ կարող ենք անել։ Մեր հողը բարի է, բերի է, մեր հողը հարուստ է, մեր հողը ծեվա հող է, եւ մենք կարող ենք այս հողի մեջ աճեցնել առանց մի թունաքիմիկատների օգտագործման բերք ստանալով հասցնել Եվրամիություն։ Ჩვენი მთავარი მიზანი რაცა რომ ევროკავშირში ჩვენი პროდუქცია გავიდეს და ვაწარმოოთ ნატურალური ხარისხის შესაბამისი თაფლი და დამკვიდრდეს ევრობაზარზე. ყველა საჭირო რესურსი გვაქვს ჩვენ, მაგალითად ფუტკრის ოჯახებიდან დაწყებული ტექნიკა, პირველადი წარმოებისთვის საჭირო ტექნიკა დანადგარი, ასევე სამთავრობო მანქანები, ჩამოსასხმელი და შესაფუთი დანადგარები, რაც ევრო სტანდარტები თვალისწინებს, მაგრამ არის კიდევ ცირემცირე რაღაცები, რაც მოსაგვარებელი გვაქვს. რეგიონის დონეზე გვინდა ჩვენ რო შემოვიერთოთ მე ფუტკრები და მათთან ერთად დიდი რაოდენობის ხარისხიან პროდუქცია მივიღოთ, დავაკუპაჟოთ, შევფუთოთ, დავაფასოვოთ და შესაბამისად გავიტანოთ ევრობაზარზე. სახელმწიფოს არასამთავრობოებმა და ევროკავშირმა ჩვენ პროექტები დაგვასწრეს, ჯერი ჩვენზეა, მეფუტკრებზეა და რა ვიცი, ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ რაც შეიძლება მალე მოხდეს ეს ნანატრი დღე. არ უნდა გავჩერდეთ, გვეკითხებიან, როდის გაგავთ ევროპაში და ევროპას გასვლამდე ჯერ ჩვენ თვითონ უნდა ვისაუბროთ ევროპული საქმიანობა. ევროპული ბიდგომა საქმის მიმართ, ევროპული სტანდარტამდე მისვლა და თამაში შეიძლება დავკაკუნოთ უკვე ჩვენს ევროპის კართან და თქმა უნდა მოვითხოვოთ და მოვიწონოთ თავი ჩვენი პროდუქციით. დაიხელოთ და სხვას ვეუბნები, ეს რეალობა არ ჯერათ, მაგრამ მომყავს ხოლმე საწარმოში და ეს არის რეალობა, ეს არის ის რა ჩვენ
შესვეც ამოგედგინა სახელმწიფოებრივად ვაზროვნებ, იმიტომ რომ უკვე არა მარტო სახელმწიფოს ინტერესი, არა ჩვენი ინტერესი ჩდება ეს, რომ ჩვენს თავი მოვიწოდოთ, ჩვენ ხო სახელმწიფოს ნაწილი ვართ და რა თქმა უნდა მის ინტერესებში არის და ჩვენ ინტერესებშია პირველში რაციონალიზმი, მეტი სტანდარტში ჩამჯდარი პროდუქცია დამზადდეს ჩვენს ქვეყანაში და რომელიც აურას ხელათ არის ჩვენ ქვეყანაში და რაღაც განსაკუთრებულ არომატს შეიცავს.